ბამანე 2021 წლიდან არის საზოგადოების სამსახურში. წამოვიწყე საქმიანობა, რომელიც სათამაშოების კერვას ემსახურებოდა ბავშვებისთვის. თუმცა მაინც ჩემი საყვარელი მიმართულება გახდა ტანსაცმლის დიზაინზე მუშაობა. ნელა-ნელა გადავერთე ტანსაცმლის ხაზზე და პრიმიტიული ნამუშევრებიდან დახვეწით ნამუშევრის ხარისხით მივაღწიეთ იმას, რომ საქორწილო კაბების კერვაში ჩავერთე. ბამანეს აქვს იმის ფუფუნება, რომ წარმოგიდგინოთ როგორც ხელით ნამუშევარი ნაქარგობა, ასევე ბისერული ნამუშევრები. კაბები გახლავთ უმაღლესი ხარისხის ქსოვილით შესრულებული. ბამანი ახდენს სწრაფ ადაპტირებას პატარძლის საჭიროებებზე, მოგმართავს თუ არა პატარძალი, მაშინვე ხვდება, რომ ჩვენ მისიანები ვართ, საქმეში ვართ ჩართულები ბოლო წუთამდე. ყველაზე დიდი საზღაური იმ შრომის, რასაც ბამანეს გუნდი გადის, გახლავთ პატარძლის ბეძნიერი თვალები. ჩვენი ბრენდის მომხმარებლები გახლავთ პატარძლები როგორც დედაქალაქიდან, თბილისიდან, ასევე საქართველოს სხვადასხვა რაიონებიდან, მათ შორის დასავლეთ საქართველოდან და ძალიან დიდი სიამაყით მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენს პატარძლებს უერთდება საზღვარგარეთიდან ჩამოსული პატარძლებიც. სეზონურობა ჩვენ საქმიანობას არ ახასიათებს, ვინაიდან მომართვიანობა საკმაოდ დიდია. ორი პარალელური პროცესი მიმდინარეობს, როგორც შემოსულ შეკვეთებზე მუშაობა, ასევე ახალ კოლექციებზე მუშაობა. ასე რომ დრო მოწყენისთვის ნამდვილად არ გვაქვს. მნიშვნელოვანია ვიფიქროთ განვითარებაზე, პროგრესზე. ჩვენი სამომავლო გეგმებიდან გამოვყოფდი იმას, რომ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს მონაწილეობა მივიღოთ ევროპული ბრენდების საქორწილო გამოფენებში, ასევე წარვადგინოთ ჩვენი კოლექცია, ჩვენი ხედვა იმ დიდ ოჯახში, რასაც ევროპული ოჯახი ქვია და ვფიქრობ, რომ იმ ხარისხიდან გამომდინარე, რა ხარისხზეც ბამანე მუშაობს, საშუალება გვექნება, რომ თავისუფლად უპასუხოთ ევროპელი მომხმარებლის მოთხოვნებს.